ვუძღოთ საუბარი ბატონ ვახტანგთან, ბატონი ვახტანგი გენერალური შტაბის ყოფილი უფროსია, თუ არ ვშტები უკვე შეგვიძლია მასთან გასაუბრების დაწყება და ამ შემთხვევაში ბატონ ვახტანგი ამჯერად სტუდიაში არ ბრძანდებით, იმედი გვაქვს რომ ხმა კარგად ისმის, ამიტომ მთავარ სათქმელს მოისმენს მაყურებელი. საინტერესო ფაზაში შედის მოლაპარაკებები, საინტერესო იმიტომ რომ ბურთის გადაგდება გადმოგდების ასე ვთქვათ მთელს ამ პროცესში ახლა მართლაც აერშია თითქოს ეს ბურთი გაჩერებული დროებით. დიდხანს ვერ გაჩერდება ასე, იმიტომ რომ ტრამპს აქვს კონკრეტული ამოცანა დასმული, ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება უნდა იქნეს მიღწეული, რუსეთმა და უკრაინამ უნდა დადოს პირობა, რომ შეაჩერეს საბრძოლო მოქმედებებს, უკრაინამ გამოთქვა მზადაობა ყოველგვარი წინაპირობების გარეშე გაყვა ტრამპის ამ სტრატეგიას. პუტინმა თქვა კიო, მაგრამ არის გარკვეული ნიუანსებიო და ამ ნიუანსების ჩამონათვალში მოკლედ მთელი რიგი მოთხოვნებია, რომელიც აი დიდი სამშვიდობო ხელშეკრულების მზადების დროსაც კი რომ რთულად არის გადასალახი. რა სტრატეგიას მიმართავს პუტინი თქვენი აზრით და რა სელით ხვალინდელი სატელეფონო საუბრიდან? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო მომენტი არის, მაგრამ ძალიან ძნელი ასევე პროგნოზირება, ვინაიდან როგორც მოგეცემებათ, როგორც ტრამპი, როგორც პუტინი, მათი ურთიერთობა საკმაოდ არაპროგნოზირებად სახის იღებს, მაგრამ ერთია მნიშვნელოვანი, რომ ამჯერად მართლაც შემდეგნაირად არის საქმე. უკრაინამ გამოთქვას თანხმობა, გამოთქვას ზაობა ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებით. რუსეთი ფეხს ითრებს, ეს თვალნათლივ ჩანს და ის პირობები, რომელიც რუსეთმა წამოაყენა, აბსოლუტურად ურთიერთგამომრიცხავია. აი მაგალითად, რომ არ უნდა იყოს ნატოს წევრი ქვეყნების შეერთებული ძალები უკრაინის ტერიტორიაზე. თუკი ეს ნატომ განაცხადა, ნატოს წევრმა ქვეყნებმა განაცხადეს, ბრიტანეთმა, საფრანგეთმა, ავსტრალიამ, ხო, განაცხადეს, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში შევა ეს სამხედრო ნაწილები უკრაინის ტერიტორიაზე, როდესაც იქნება დამყარებული მშვიდობა. ანუ რას ნიშნავს? მშვიდობის დროს, როდესაც ეს დანაყოფები იმყოფებენ უკრაინის ტერიტორიაზე, ეს რას უშლის ხელს? უშლის ხელს მხოლოდ რუსეთს, რომელმაც გააგრძელოს თავისი აგრესიული პოლიტიკა, ხო? ეს ხო თვალნათელია. და ამას ლაპარაკობს ქვეყანა, რომლის შემადგენლობაში უკვე მეორე როტაცია ჩრდილოკორეელები ობრძოლობენ. ხო, ანუ ამ მოთხოვნათა შორის ბატონო ვახტანგ, რადგან ახსენეთ, რომ დავაზუსტოთ, ანუ პუტინის ერთ-ერთი მოთხოვნა არის, რომ უკრაინამ შეაჩეროს სამხედრო მობილიზაცია, ის იძულებით უწოდებს ამას და ამ დროს თავად რუსეთის ფედერაციას და პუტინს მარტო რუსეთის მოქალაქეების მობილიზება კი არა აგრძელებს ამ პროცესს, არამედ ჩრდილოეთ კორეელი სამხედროების მობილიზებას აგრძელებს. ეს მნიშვნელოვანია და მართლაც აღსანიშნავია, რადგან თქვენ ახსენეთ. ხო, დიახ, რა თქმა უნდა, ერთხელ იმავე დრო არ ჩავყვეთ ახლა ამ ჩამონათვალს. რა თქმა უნდა, გასაგებია, რომ ეს არის პირველადი განცხადება რუსეთის, რა თქმა უნდა, ამაზე იქნება ვაჭრობა, ამაზე იქნება ამერიკის მხრიდან რაც გარკვეული პოზიციები დაფიქსირება და ამიტომ მე მაითვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხვალინდელ დღეს დაველოდოთ. და იმ ფონზე, რომელიც სოფლიოში ვითარდება, ხო, ახლა ამერიკელები ძალიან აქტიურად უტევენ ჰუსიტებს. ჰუსიტების უკან დგას ირანი და ხოლო შეიარაღებაში მნიშვნელოვანი წილი აქვს რუსეთს გაწეული ამ ჰუსიტების დახმარებისთვის. ირანზე ზემოქმედების როგორც ტრამპმა განაცხადა, ნებისმიერი გასროლა ჰუსიტების მხრიდან იქნება აღქმული როგორც ირანის მიერ განხორციელებული აგრესია ამერიკული ძალების მიმართ. ეს ნიშნავს, რომ ამერიკა ირანის ურთიერთობა რა თქმა უნდა კლავიძაბება. და იმ ფონზე, როდესაც ირანი არის რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე ახლო მოკავშირე. ასევე იგივე ჩრდილოკორეელები. ჩრდილოკორეელები, რომლებიც ომობენ რუსების მხარეს, აი ზოგადად ფართო სურათიდან რომ შეგვიძლია ეს წარმოადგენს ფაქტურად ამერიკის მოწინააღმდეგე ძალები, რომელიც ომობენ ქვეყანასთან, რომელთანაც ამერიკა აწარმოებს მოლაპარაკებებს. დიახ.
ბატონ ვახტანგ, ეს ცხადია ძალიან დიდი კომპლექსური თამაშის ნაწილია, თუმცა ბევრ ძალიან აშინებს გარკვეული გადაწყვეტილებები, არა მარტო უკვე გამოყენებული ტერმინები, ანუ არა მარტო ვერბალური პოლიტიკის ნაწილი, არამედ გადაწყვეტილებებიც, რომელიც მიიღება ტრამპის ადმინისტრაციაში, მათ შორის ჯერ ბოლომდე დადასტურებული არ არის, მაგრამ არის ინფორმაცია, რომ საერთაშორისო საგამოძიებო, ასე ვთქვათ, კომისიიდან გამოსვლაზე, რომელიც სამხედრო დანაშაულებს რუსეთისას და პუტინისას იძიებდა, ამერიკამ შეიძლება გააკეთოს განაცხადი გამოსვლასთან დაკავშირებით. ნუ ზოგიერთისთვის ეს შეიძლება იყოს ნაწილი პუტინთან მოლაპარაკებების სტრატეგიის, მაგრამ მთლიანობაში ეს დარტყმის ქვეშ აყენებს დასავლეთის კონსოლიდირებულ დამოკიდებულებას და თავისუფალი სამყაროსი იმ საქციელის შეფასების მიმართ, რომელიც უკვე შემდგარი ფაქტია, ხო? უკრაინელი ხალხის გენოციდის, ადამიანების ხოცვა-ჟლეტვის სამხედრო დანაშაულებებთან მიმართებაში. აი, თქვენ რა განწყობას გიჩენთ და პრაქტიკულ დონეზეც ხომ არ მიგაჩნიათ, რომ ეს არის სერიოზული შეცდომები ამავე დროს, რაც არ უნდა მნიშვნელოვან მიზანს ემსახურებოდეს? რა თქმა უნდა, ეს არის პოზიციის გარკვეულწილად დათმობა რუსეთის მიმართ, შერბილება გარკვეული პოზიციის, თუმცა მე აქვე დაუმატებდი იმას, რომ კონსოლიდაცია ევროპულ ქვეყნების და ნატოს ქვეყნების და არა მარტო ევროპის ქვეყნების, ხო, ავსტრალიაც აქტიურად ერთვება უკვე ამ პროცესებში. ამის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს მეორე ჯგუფი შეიქმნას, მეორე მოთამაშე შეიქმნას, აქტიორი შეიქმნას გაერთიანებული კონსოლიდირებული ევროპის სახით, ან გაერთიანებული მსოფლიოს სახით, რომელიც ახორციელებს და ეხლაც ძალიან მტკიცე დგას უკრაინის გვერდზე. მე მაინც მივახცევდი თქვენ ყურადღებას, შეიძლება ზუსტად ეხლა თქვენ კითხვას არ შეესაბამებოდეს, მაგრამ მივახცევდი ყურადღებას თურქეთის გაზრდილ აქტივობას. კი, ვაპირებდი ამ შეკითხვის დასმას და ბრძანეთ. დღეს სხვათა შორის მნიშვნელოვანია, რომ ყირიმის ანექსიის წელი არის, ასე ვთქვათ, წლისთავიანი, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის და დღეს გამოაქვეყნა პრეზიდენტ ერდოღანის ოფისმა სპეციალური განცხადება, რომელთაც კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ის არ აღიარებს ოკუპაციას და ანექსიას და ყირიმი მიაჩნია უკრაინის განუყოფელ ნაწილად. დიახ, და თუ დააკვირდებით და თქმა უნდა აკვირდებით ამას, ერთი გადაბრუნებული სიტყვა თვით მედვედევის მხრიდანაც არ იყო თურქეთის მიმართ გახმაურებული. მიუხედავად იმისა, რომ თურქეთი ძალიან აქტიურად აფიქსირებს თავის პოზიციას, მზადყოფნას გამოთქვა შერეღებული ძალების გაგზავნაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და სწორი დიპლომატიის შემთხვევაში, განხორციელების შემთხვევაში უკრაინიდან იქნება თუ ევროპიდან, თურქეთს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი როლი შეუძლია ითამაშოს აღნიშნულ ვითარების საბოლოო დარეგულირებაში. ბატონ ვახტანგ, რადგან თქვენ თავად ახსენეთ, ბოლოს მოდით კითხავთ როგორც სამხედრო სპეციალისტს და ანალიტიკოს, თქვენ ბრძანეთ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ახალი ერთობის ფორმირებას. თავად დასავლურ სამყაროში, მაგრამ ახალი ტიპის კოალიციების ჩამოყალიბებას. ყველაზე მთავარი კითხვა, რომელიც უკრაინის გულშემატკივარს უჩნდება საქართველოში, არის აქვს თუ არა ამის რესურსი და დრო ევროპას, კანადას, ბრიტანეთს ევროპა, ამარა ევროკავშირს, კანადას, ან თუნდაც მის მოკავშირეებს ავსტრალიას და ასე შემდეგ, რომ სრულად თუ არა რუსეთის შეკავებისათვის საჭირო ძალად, სამხედრო ძალად ჩამოყალიბდეს, რომ ეს სტრატეგიული ამოცანა ეფექტურად შეასრულოს. ეკონომიკური თვალსაზრისით, ეკონომიკურად შეიარაღების თვალსაზრისით, პოტენციალი სამხედრო პოტენციალის თვალსაზრისით აბსოლუტურად გააცნიათ ამის უნარი. რა თქმა უნდა, მათ დაჭირდება მნიშვნელოვანი დაწყებულიც არის, მაგრამ გაგრძელება აი ამ თავის სამხედრო ინდუსტრიის განვითარების და შესაბამის სამხედრო ხარჯების გაზრდის, მაგრამ რა თქმა უნდა შეუძლიათ ისეთი ქვეყნის განახორციელოს კონსოლიდაცია და შემაკავებელი მოქმედება ისეთი ქვეყნის წინააღმდეგ, რომელიც ეკონომიკურად მე რამდენჯერმე ვახსენებ და კიდევ გავიმეორებ, ბრაზილიის და იტალიის შუაში არის. რუსეთს გულისხმობ, ხო? და შესაბამისად, აი ამ გაერთიანებას რა თქმა უნდა შესწევს ძალა. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი სიტყვა თუ კი განახორციელებენ ყველა საჭირო ნაბიჯებს და ამის ტენდენციაც იკვეთება, მაშინ ნამდვილად შეძლებენ ამერიკის მნიშვნელოვან წილად ჩანაცვლებას. მე არ ვიცახი რომ ეს ადვილი იქნება, მაგრამ ეს მათ შეუძლიათ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, ველი თქვენ საქართველოში დაბრუნება, სადაც უფრო დეტალურად გავაგრძელებთ საუბარს და როგორც თქვენ თქვით, სალაპარაკო და გასაანალიზებელიც ფაქტების დონეზე უფრო მეტი იქნება დაველოდოთ ხვალინდელი სატელეფონო საუბრის შედეგებს პუტინსა და ტრამპს შორის. ბატონი ვახტანგ კაპანაძე გვერდებოდა გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი სტუდიაში